დისკორდიდან მირეკავენ და მითიშავენ მერე ტყუილად. აქ ავაცალეთ ბულს. ჩავკეტეთ ბული. მაგრამ ჩვენ ვერც ჩვენ ვესვრით. მოდი კიდე წავაყაროთ. დავუდგეთ სუპერი, ძალიან სადგილად დავუდგეთ და ჩავკეტოთ აქ ბული. და მოვკლა! იე! დღეს აუცილებლად გავიყვანთ ამ ვიდეოში ახალი ბრაულერი 10 რანგზე აქვს. ბროკი 4 ფაუერით, მაგრამ გავანადგურეთ. აქ როზა არის და არ მაწყობს მასთან მისვლა. ჩავკეტოთ, გავხსნათ. როზა აქ არის მგონი. აი, ბალახებში გადავიდა. 12,000 რაღაცა HP შეუძლია რომ მოიმატოს სამწუხაროდ, მაგრამ იმედია მოვკლავთ. არა, გაჯეტი აღარ მაქვს. და რა ერთი გარტყმა იყო, კიდევ ერთი ტყვია მქონოდა რა მოხდებოდა. რა მოხდებოდა. ერთი ლამაზი ქალი მოყვებოდა, თუ როგორ არის იქცევა. ზუსტად. მეზეღ ნიკოლასი, ჩემს ქართული არ იქნება. იქ რამდენი ფაურია? 2 4 6. 6. PowerPoint 6 ავიღებთ. პირდაპირ მგონი, ნუ თუ ვინმე არ მოვიდა და არ აკვაცალა. კაი, ბრაულერი ვინმე, მაგათ სპაიკი, ლეონი, და ასე შემდეგ. აქ ელ პრიმო მოდის, ელ პრიმო ძალიან კარგია, მაგრამ არ მოვიდა ბროკი. ბროკმა გესროლა ძალიან კარგად. გამინადგუროს მოდი ბროკმა. და მე ავიღებ. მოდი აქ ჩავკეტოთ ბროკი და გავიქცეთ უცებ. იმიტომ რომ არ გვაწყობს რომ მოვკვდით ხო, მაგრამ მოვკვდით. და მოდი ბრაულ პოლი ვითამაშოთ, ჩემი აზრით უფრო მალე ავქაჯავთ ბრაულ პოლზე. ჩვენს ახალ ბრაულერს, რადგან ბრაულ პოლზე ბოტები შეხვდებიან უფრო, რა თქმა უნდა მე მაგრებთან მინდა თამაში, მაგრამ ბრაულ პოლზე უფრო ადვილი არის აკაჩვა ახალი ბრაულერების. Let's go. ქრო რაღა იყო და პოკო. გავანადგუროთ ვაჭარ. მოდი ავიღოთ ჩვენ ბოთზე. წავიღოთ. ეგ არის. წავედით შელი, არ მოკლას, რაც მთავარია. ვახ, რიკოშეტს ვაპირებდი. ეგ არის. გავუტანეთ ძალიან მარტივად და ადვილად. ჩვენიერი გოლი იყო. მეგობრებო. ჩემი აზრით. ჩავკეტოთ და გავანადგუროთ ელ პრიმოც. საულ დაინამაიკს და მეც. კარგად ვიბრძოლე. ჯერ ხო გაჯეტი ძალიან კარგად ჩავგდე. მერე მეორე ძალიან კარგად ვითამაში კიდეც. და გოლ! მეორე გოლი ჩვენ გავიტანეთ 850 ჭმი დამტყო ბოლოს ელ პრიმომ, მაგრამ მაინც ვერ მომყვა და აქ მისია შევასრულეთ. ჩვენს ბრაულერზე play again, რა თქმა უნდა, დავაწვეთ like bro. Yes უნდა ეწეროს ეს, მაგრამ no რატო წერია, არ ვიცი. აი, ხან yes no ეწერება, ხან yes არ, ხან yes ეწერება, ხან no. ხან ანუ მეგობრებო, 15 წუთში უნდა ჩავეტიო ვიდეოს გადაღების სკოლა, იმიტომ რომ YouTube-ი რატომღაც არ დაიქს რეკორდერი, რითიც ვიღებ არ მაძლევს საშუალებას, რომ 15 წუთზე მეტ ანუ 15 წუთზე მეტ ანუ ის არა, წუთიანი ვიდეო თუ გადავიღე, ვერ დავდებ რა, არ მაძლევს მაგის საშუალებას და ნომერს რომ თხოვს ჩემ ნომერს, ანუ რა რო ვუწერ, არაო რა, ანუ სხვა ნომერი უნდა ჩაწეროთ რაღაც ეგეც მიგდებს და თუ ვინმე მიცით რა უნდა ვქნა, მითხარით და გავითვალისწინებ და გავაკეთებ და შემდეგ 15 წუთზე მეტიან ვიდეოებში წავდებ და გავუტანეთ ისე და ისე რა თქმა უნდა. დღეს თუ 15 წუთში ვერ ჩავედი, დღეს თუ 15 წუთამდე ვერ ავიყვანე ახალი ბრაულერი, ხო შემდეგ ვიდეოში ავიყვანე. აქ ჩავკეტოთ, მოდი მეგი და გავანადგუროთ. და ეხლა წავიდეთ, აქ ფაიფერი ჩვენიანი დაახტა პირდაპირ ბურთს და გაიტანა კიდეც ულამაზესი გოლი. ეს ის ასე, მოდი დავაწყოთ play again, მისიებიც გვისრულდება თანდათან, ჩვენი ახალი ბრაულერი და ბრაულ ბოლის მისიებიც გვისრულდება და ახალი ბრაულერის ერთი მისია შეგვისრულდა 200-იანი. აქ მალე და სამივე დათანხმდნენ, თავი მეც დავთანხმდი და ის ორივე ჩემიანიც. ფაიფერის გასეც. Let's go baby bro. კრიკო განადგურდა ეგრევე, ჯინიც მივაყოლეთ. ხო, მე მომყოლი ჯინი მივაყოლე, ლეონა წერია და ჯინი თამაშობს მა. ეთყობა ლეონი არ ყავს. ხო, ლეონი მეყავს მეორე აკაუნტზე. და ხო, მეორე აკაუნტზე უნდა გადავიდე აუცილებლად, უნდა დავათვალიერო მეორე აკაუნტი. რა ხდება იქა? პასი გავგვიდეთოთ, მოდი ჯობია. გასმა და ჩვენ გავუტანოთ ულამაზესი მეორე გოლი, ორივე გოლი მე გავუტანე ახლა. და მოდი სხვა სხვა ის ვითამაშოთ. რამე. так. Oh my god. ძალიან ბევრი სტარდროპები და რაღაცა მოგზად აქ. ეპიკ სტარდროპში ამოგვიგდო ულამაზესი Dark Knight-ის დრაკო სკინი. გადაობთ? ან ჯერა 1000 კოინი ძალიან კარგია. სუპერი გავხსნათ. ვაიმე ბიჭო ხო არ გადაობთ? არ ჯერა ცი. სუპერი აღარაფერი. ალბათ 100 კოინი. 10 ჯემი ავიღოთ და let's go სუპერი ისევ. ვაუ, ძალიან დრაკო სკინი არის. ხვთობა დრაკოსა და ყავს დრაკო. მაგარი სახელია დრაკო. დრაკო. კაი, სად არის ჩვენი დრაკო? სად არის მართლა? დრაკო, კარგად დავაკვირდეთ, აგერ დრაკო. სკინი არ მქონა დრაკოზე და ხო არ გადავ ნახეთ იმეც ცხროვანი მოგცა. თორემ გატეტლებული რა. ნუ კაი, გავაგზავნოთ ჩვენი თამაში, ნაღვამთ სხვა რაუნდიდან. მაგრამ მოდი არ გავაგრძელებ, ჩემს მეორე აკაუნტზე გადავალ, ნუ ბოდიშთან ამ ვიდეოს ვერ ავიყვან 10 რანგზე. ნელა ვიდეოებს ავყვან 10 რანგზე, 20 15 რანგზე, 20 რანგზე და ნებისმიერ რანგზე. მოდი გავხსნათ სტარდროპები, ნეტალი ძინ დასაძღობს რომელება იქ ეპიკი სტარდროპი და კიდევ სკინი. აქ ეპიკ სტარდროპებში არ კარგი სკინებს გვიგდებს. Let's go come on. არა. ჯერ კიდევ რომ დაველოდო. ნუ კაი. ეგ რატო არა მაქვს ისა? What the hell is this? აი რა არის? არ შეიძლება ასე. იქ დავიდეთ ჩვენს თავარ აკაუნტზე. და ნუ ხო, ამით დაგემშვიდობებით მეგობრებო. მაცა ამ დაგემშვიდობებით, ერთი ძა მოიცოდე. არა, ლოლა სკინი მინდა ძალიან მეტ გავხდა 13 მან დავიკლებთ. მაგრამ მოისა ლოლა სკინი და არ დამიკლებს როლსაც კიდე. მოდი რამე სკინები ვნახოთ თუ ვიყიდით. კოლთის სკინი, ნუ კოლთის არ მინდა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან მაგარი სკინი მაქვს ორი. ნახოთ კოლონელ რაფსზე რამე კაი სკინი თუ არის. ვაუ! კი, მოდი კოლონელ რაფსზე ვიყიდოთ ეს სკინი, მასაზე, ესა. არ მოგვევა? კი, მოგვდის, მაგრამ ეს უფრო მაგარია ესე. რო დავაკვირდე და ეს უფრო მეტი ჯემი რატო ყვევს აი. მაგრამ ესე ბლინგებით რო ეს ვიყიდო და რაღაცა ეს ბევრი არ არის. არა, კოლონელ რაფსის სკინი არ გვინდა რა. მაინც არ ვთამაშობ კოლონელ რაფსს. არა, ბრაულერებითაც. ვთამაშობ იმ ბრაულერებს. მოდი ელ პრიმოს სკინი ვნახოთ, აბა. ელ პრიმო here. ძალიან მაგარი სკინი, მაგრამ კიდე მინდა სკინები. ვაუ, რამდენი სკინის ყიდვა შემიძლია აქო. აი ამ სკინი მინდა ძალიან და მოდი ვიყიდოთ ეს ელ პრიმო სკინი. Let's go! აბა რა, ბიჭო, ნახეთ რა ლამაზი სკინია. რა ლამაზი სკინი მოხდა პრიმოზე, პრინც მოჩქვა. ეს ერთი სკინი ელ რუდო პრიმო. ეს მეორე სკინი ელ კუზარონ რიკო. ბოდიში, ნუ თუ არასწორად ვამბობ მის სახელს, შეიძლება შემოწმოთ, შევისწოროთ და ელ მაიორდომო თუ რაღაც სკინი ელ პრიმოზე, რომელიც ახლახანს ვიყიდით, ძალიან მაგარი სკინი არის ამ სკინით. ვითამაშებ აუცილებლად შემდეგ ვიდეოში. ძალიან მაგარი სკინი არის და ნუ მოკლედ ამით შევხვდებით. აბა ჰეი და აბა ჰო ნახვამდის.